باشی. უკვე რამდენიმე წელია ჩეხეთი საქართველოს ეხმარება ჯანდაცვის სფეროში. ბავშთა ჰოსპისში გაიხსნა პირველი მულტისენსორული ოთახი, რომლის არსებობაც ძალიან მნიშვნელოვანია იმ ბავშვებისთვის, რომლებსაც აქვთ ქრონიკული და პალიატიური დაავადებები. ეს მათ დაეხმარებათ ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაში. ჩვენმა ჩეხმა მეგობრებმა გადმოგვცეს აღჭურვილობა მულტისენსორული ოთახისთვის, ეგრეთ წოდებული სენსორული თერაპიის და სნოზელენ თერაპიის ოთახის აღჭურვილობა, რაც საშუალებას მოგცემს ჩვენ ბენეფიციარებს კიდევ სხვა სერვისების შევთავაზოთ და კიდევ უფრო გაუმჯობესოთ მათი ცხოვრების ხარისხი. ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტას საქართველოში მიეცა შესაძლებლობა თავისი წვლილი შეიტანოს ბავშთა ჰოსპისის სერვისების განვითარებაში. გავხსენით სპეციალური მულტისენსორული ოთახი, რომელსაც უწოდებენ სნოიზელინს. ეს ოთახი არის განკუთვნილი ჰოსპისის ბენეფიციარებისათვის. ეს საქმიანობა განხორციელდა ჩეხეთის განვითარების აგენტოს ფინანსური მხარდაჭერით. შევხვდებით რეკლამის შემდეგ ბიზნესის სიახლეებით.